Кайрос генералური ასამბლეის რეზოლუცია აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა სტატუსის შესახებ. დოკუმენტში ხაზგასმულია დევნილთა უფლებებისა და საკუთარ სახლებში უსაფრთხო დაბრუნების საკითხები. რეზოლუციას გულში დევნილები ეხმაურებიან. რა წერია დოკუმენტში და აძლევს თუ არის იძულებით გადაადგილებულებს საკუთარ სახლში მშვიდობით დაბრუნების მოლოდინს. ჩვენი სიუჟეტიდან შევიტყობთ დეტალებს უბრალოდ 24 საათზე. Ne t'as d'abord brûlé, tu t'en agréves bien. Parce que რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული ლაშა-ხეთერელი თავისუფალია. ამის შესახებ ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. საოკუპაციო ძალებმა ლაშა-ხეთერელი გასული წლის ზაფხულში უკანონოდ დააკავეს. უფრო მეტ შეიტყობს საღამოს 10 საათზე. Როგორც ლაშა-ხეთერელი გათავისუფლდა უკანონო პატიმრობიდან, ანალოგიურად მოხდება უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს სხვა მოქალაქეების გათავისუფლებაც. Tu ora ca ce gizli a chile vidai la coda pe cardai solo, so e gare. Uli unda i ca, romi cuite. Agar ce gizli a, es banki ki de ce impulsa chams. Cazurebuli medicamente bida mosahlobis, didi nazele suis nagrebat chel mi se tu nomi sa medicina mam sahuleba, mokala ke bi ambobarum tam la bishet negasa cu trebite tu le pensionere bistuis da, social rede da uceli mosahlobis tu saris, te talebim nahot sus da dot staur sa atse.